მოგესალმებით, მე ქრონიკა გვერენჩხილაძე ვარ. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. სასტუმრო ველმონდიდან ვიზიტორების გაყვანის პროცესი დაიწყო. ბესიკის 4 ნომერში რუსეთის სავიზო ცენტრი გაიხსნა. გამარტივდა თუ არა ვიზების გაცემა. სასტუმრო ველმონდის ადმინისტრაციას შენობის დასაცლელად ზუსტად 4 საათი დარჩა. სტუმრების გაყვანა დილიდან დაიწყო. 300-ზე მეტ ადამიანს ბათუმის სხვადასხვა სასტუმროში გადაანაწილებენ. ველმონდი მანამდე არ გაიხსნება, ვიდრე ადმინისტრაცია სახანძრო უსაფრთხოების სისტემას არ გამართავს. დარეჯან ჩხიკვაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. დარეჯან, ახლა რა ხდება სასტუმროში? ხომ არ დაიცალა უკვე მთლიანად? ქრონიკა ამ დრომდე რამდენიმე ადამიანი ელოდება მიკროავტობუსს და ისინიც უკვე ქალაქის სხვადასხვა სასტუმროებში გადანაწილდებიან. პროცესი დილიდან აქტიურად მიმდინარეობს და თავად ამ პროცესში ჩართულია აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის წარმომადგენლებიც. დღეს საღამოს უკვე 6 საათისთვის სასტუმრო სრულად იქნება სტუმრებისგან დაცლილი და შენობას ბოლოს უკვე თავად თანამშრომლებიც დატოვებენ. ამის შემდეგ უკვე დაიწყება პროცედურები სასტუმროს მუშაობის შეწყვეტასთან დაკავშირებით. რაც შეეხება თავად პროცესი მიმდინარეობს ხმაურის გარეშე, ვესაუბრეთ რამდენიმე ტურისტად, თუმცა ისინი გამოთქვამენ უკმაყოფილებას, ამბობენ რომ სასტუმროს ცვლილებებთან დაკავშირებით მათ ინფორმაცია ადმინისტრაციამ გუშინ შეატყობინა და ამ დრომდე მათთვის უცნობია სად და რატომ გადაყავთ. არ ვიცი რა მოხდა, ჩვენ მქონდა სასტუმროს ნომერი შეკვეთილი 5 დღით. დღეს სასტუმროს გვატოვებინებენ და არ ვიცი რატომ. ვიცით რომ შუა დღისა სასტუმროდან უნდა გავიდეთ. ჯერ არ ვიცი სად გადავყავართ. ეს ძალიან კარგი სასტუმროა, როგორც ვიცი, სხვა სასტუმროში უნდა გადაგვიყვანონ. ვიცი რომ აქ ადამიანები დაიღუპნენ ხანძრის გამო და ეს ყველაფერი ამიტომ ხდება. რამდენი დღით დაილოქება ეს ამაზე ინფორმაცია არ აქვს, თუმცა ჩვენი ტურისტები გადადის სასტუმრო ეუფორიაში, სადაც ნახეთ თავისუფალი ადგილები. არ ვიცი, რამდენი დღით გაჩერდებიან, ამაზე ინფორმაცია არ აქვს. ტურიზმის დეპარტამენტი მაქსიმალურად არის პროცესებში ჩართული. ეს გახლავთ კოორდინაცია სხვადასხვა განთავსების ობიექტებთან და აღნიშნულ სასტუმროსთან, რომ მათ სრულად შეძლონ თავიანთი სტუმრების, თავიანთი ტურისტების განთავსება სხვადასხვა განთავსების ობიექტებში, ისე რომ მათი უსაფრთხოება იყოს დაცული, მათი ინტერესები იქნას გათვალისწინებული. ეს პროცესი, როგორც ხედავთ, მიმდინარეობს და ეს იყო ყველაზე საუკეთესო გამოსავალი. ზუსტად 4 საათში შენობაში უკვე შევა საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის წარმომადგენლები, ადმინისტრაციასთან გაფორმდება შესაბამისი ხელშეკრულება და სასტუმრო შეწყვეტს საქმიანობას. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურმა უკიდურეს ზომას მას შემდეგ მიმართა, რაც სამჯერ შეამოწმეს, გასცეს 41 რეკომენდაცია, თუმცა უმრავლესობა ამ დრომდე არ არის შესრულებული. ადმინისტრაციასთან მოლაპარაკებებს აწარმოებდა აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ქრონიკა ჟვაძის განცხადებით უკვე მიიღეს შეთანხმება, რომ ყველა თანამშრომელი შეინარჩუნებს სამუშაო ადგილს და ანაზღაურებას. საფრთხოების ნორმები არის უმთავრესი. შესაბამისად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა შესაბამის უწყებებთან ერთად, საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურთან ერთად ჩართული იყო ამ პროცესში, მიიღწა კონკრეტული შეთანხმება ერთის მხრივ, რომელიც გულისხმობს, რომ დასაქმებული პირები შეინარჩუნებენ სამუშაო ადგილს და ასევე ხელფას, რაც შეეხება იმ ხარვეზებს და ნაკლოვანებებს, რომელიც უსაფრთხოების კუთხით ჰქონდა კომპანიას, უახლოეს მომავალში გამოასწორებს და შემდეგ უკვე ჩვენ დავხსნებით და დავილაპარაკებთ თუ როგორ შეიძლება გაგრძელდეს აღნიშნული ბიზნეს ოპერატორის საქმიანობა. ეს განაპირობა იმან, რომ მინიჭებულ გონივრულ ვადებში მათი მხრიდან არ იქნა შესრულებული ის ვალდებულებები, რაც უნდა ყოფილიყო, არ იქნა გამოსწორებული ის დარღვევები და ის ფატალური შედეგი, რამაც დააყენა ადამიანების გარდაცვალება, მათი მხრიდან არ იქნა არაფერი გამოსწორებული და მას შემდეგ მოხდა სასამართლო შუადგომობის შეტანა, რამაც განაპირობა დღევანდელი დღე. სანამ არ გამოსწორდება ის დარღვევები, მანამდე ვადები განხილული არ იქნება.
სტუმრების გაყვანის პროცესი ამ წუთებშიც მიმდინარეობს, როგორც უკვე აღნიშნე, ისინი ქალაქის სხვადასხვა სასტუმროებშიც გადააყავთ. გეტყვით იმასაც, რომ ველმონდი არის ყოფილი ლეოგრანდი, სადაც გასული წლის ნოემბერში ხანძარს 11 ადამიანი ემსხვერპლა, სასტუმრომ ახალი სახელით საქმიანობა მაისის თვეში განაახლა. მადლობა დარეჯან. დარეჯან ჭყიკვაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში სასტუმრო ახალი სახელით, მაგრამ ძველი პრობლემებით მუშაობას წყვეტს. უმნიშვნელოვანესი ვიზიტი, რომლითაც ევროპის მხარდაჭერა კიდევ ერთხელ დადასტურდება. ასე შეაფასა პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ საქართველოში გერმანიის კანცლერის დაგეგმილი ვიზიტი. პრემიერს მოლოდინი აქვს, რომ ანგელა მერკელს მნიშვნელოვანი გზავნილები ექნება. მხარეები, რომ საქართველო-გერმანიის ორმხრივი ურთიერთობის ყველა აქტუალურ საკითხს განიხილავენ. ამაზე საგარეო საქმეთა მინისტრმაც ისაუბრა. 23 აგვისტოს საქართველოს ეწვევა გერმანიის კანცლერი ქალბატონი ანგელა მერკელი. ეს გახლავთ ქალბატონი კანცლერის პირველი ოფიციალური ვიზიტი საქართველოში. მაღალი დონის ვიზიტი ხაზს უსვავს საქართველო-გერმანიას შორის მჭიდრო ურთიერთობის ხარისხს. მნიშვნელოვანია, რომ პოლიტიკურის გარდა ეს ვიზიტი მოიცავს ეკონომიკურ კომპონენტსაც. ქალბატონ მერკელს ჩამოყვებიან ბიზნეს წრეების წარმომადგენლები, რომელთან ერთადაც გვალი მაგიდის ფორმატში გვექნება საუბარი. მნიშვნელოვანია, რომ ამ შეხვედრებში მონაწილეობას მიიღებენ ბუნებრივია ქართული კომპანიებიც. გამოწვევების ფონზე, რომელიც ჩვენ გვაქვს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროკავშირის ისეთი წამყვანი ქვეყანა, როგორიც არის გერმანია და მისი კანცლერი სტუმრობს საქართველოს, ძალიან მნიშვნელოვანია დროის თვალსაზრისით და ასევე ველით, რომ მნიშვნელოვანი გზავნილები იქნება გერმანიის კანცლერის მხრიდან. ბუნებრივია ვისაუბრებთ ყველა საკითხზე, რომელიც არის აქტუალური გერმანია-საქართველოს ორმხრივი ურთიერთობის დღის წესრიგში, ასევე საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზებზე და თანამშრომლობაზე გერმანიასთან და ჩვენს ევროპელ და ევროატლანტიკური პარტნიორობის წევრ ქვეყნებთან. საქართველოში მიწისქვეშა გაზსაცავი აშენდება. ამ თემაზეც ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა. გერმანიის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკსა და საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციას შორის 150 მილიონი ევროს სასესხო ხელშეკრულება დაიდება. ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია ამბობს, რომ ეს პროექტი ქვეყანას რისკებისგან დაიცავს. გაზსაცავის საშუალებას მოგცემს აირი მაშინ ვიყიდოთ, როცა იაფი იქნება. მარაგს რაც შეეხება. გაზსაცავი დაახლოებით თვენახევრის სამყოფ გაზს დაიტევს. გერმანიის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკსა და საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციას შორის დაიდება 150 მილიონი ევროს ღირებულების სასესხო ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც ჩვენ ავაშენებთ მიწისქვეშა გაზსაცავის ინფრასტრუქტურას. გაზის საცავის მშენებლობით ქვეყანას გაუშვება სტრატეგიული მნიშვნელობის ინფრასტრუქტურული ობიექტი, რომელიც როგორც უკვე მოგახსენებთ, მნიშვნელოვნად გაზდის ქვეყნის ენერგოუსაფრთხოებას და ჩვენს დამოუკიდებლობას. პროექტი უზრუნველყოფს ქვეყანაში გაზის მიწოდებასა და მოხმარებას შორის არსებული დისბალანსის აღმოფხვრას და ზამთრის პერიოდში პიკური მოხმარების დაკმაყოფილებას. ეს პროექტი მოგცემს საშუალებას, რომ დავიცვათ თავი რისკებისგან, რომ თქვათ უეცრად შეგვიძლიათ გაზის მოწოდება და ეს პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ პრაქტიკულად ჩვენ თვენახევრის მარაგი გვექნება საქართველოში, რომ უპრობლემოდ მივაწოდოთ გაზი მოსახლეობას და მოხმარებელს და აგრეთვე ჩვენ ელექტროსადგურებს. ეს პროექტი თავისთავად კომერციულადაც ძალიან მომგებიანია, იმიტომ რომ ჩვენ შეგვეძლება რომ ვიყიდოთ გაზი, როდესაც გაზის ფასი დაბალია და ვიხმაროთ ის, როდესაც გაზის ფასი მაღალია და არ ვიყიდოთ. სავალუტო პროცესების შეფასებისას მთავრობის მეთაურმა ეროვნული ბანკის პოლიტიკა შეაფასა დადებითად. მამუკა ბახტაძის განცხადებით, საქართველო ინტეგრირებული უნდა იყოს მსოფლიო ეკონომიკურ პროცესებში, მაგრამ პარალელურად ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რათა ქვეყანაზე საგარეო შოკები ნაკლებად აისახოს. ეკონომიკის მინისტრი კი მიიჩნევს, რომ ლარის მერყეობა ეკონომიკისთვის უსაფრთხოების ბალიშის შექმნის საშუალებას იძლევა. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ეკონომიკა გაიზარდოს არა მხოლოდ მდგრადი კონტექსტით და ინკლუზიურად, არამედ ამავე დროს მოვახდინოთ ჩვენი ეკონომიკის მოწყვლადობის დონის შემცირება, მათ შორის საგარეო ფაქტორების გათვალისწინებით. და მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით არის ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი. რაც შეეხება ლარის კურსს და
ეროვნული ბანკის ქმედებებს ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ ეროვნულმა ბანკმა კიდევ ერთხელ გამოიჩინა ძალიან მაღალი პროფესიონალიზმი. ძირითადი ბერკეტი კურსის გასამყარებლად არის ეკონომიკის დივერსიფიკაცია და ჩვენი, ესე ვთქვათ, საერთაშორისო პარტნიორების, სავაჭრო პარტნიორების დივერსიფიკაცია მაქსიმალური. ეს ერთი და მეორე არის საერთოდ ეკონომიკის გაძლიერება. ეხლა დღესდღეობით რა თქმა უნდა ეს ლარის კურსი მერყეობს, იმიტომ რომ ჩვენ დიდი სავაჭრო პარტნიორები არიან ისეთი ქვეყნები, როგორიც არის თურქეთი. და რა თქმა უნდა თუ პარტნიორი, რომელსაც ძირითადი ვაჭრობა ხდება, იმას უფასურდება ვალუტა ისე როგორც გაუფასურდა თურქეთში, ამას აქვს ზემოქმედება ჩვენ ვალუტაზე. კომერციული ორგანიზაციებისთვის გაზის ფასის გაზრდა კერძო მომხმარებელზე არანაირად არ აისახება, გვარწმუნებს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი. კომპანია ყაზტრანსგაზ თბილისის გადაწყვეტილებით 16 სექტემბრიდან თბილისში კომერციული სექტორისთვის აირი გაძვირდება. კუბური მეტრი 75 თეთრის ნაცვლად 80.5 თეთრი იქნება. მთავრობაში იმედი აქვს, რომ პროდუქცია არ გაძვირდება. ვერავითარ პრობლემას ვერ ხედავ იმაში, რომ ოპერატორმა აწია მცირედით აწია ტარიფი კომერციული ორგანიზაციებისთვის არანაირად არ აისახება კერძო მომხმარებელზე, შეიძლება ითქვას კიდევ პირიქით და საერთოდ ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენ კომერციულ სექტორს არ ვკარნახობთ რა ფასი უნდა დააყენოთ. ეს არ არის ჩვენი პრეროგატივა, რომ ვკარნახოთ. გაზის ტარიფის ზრდა გარკვეულ ასახვას ყვევებს წარმოებლის ხარჯებზე, თუმცა თუ ბაზარზე შენარჩუნდება სტაბილური ფასი ისეთ ნედლეულზე, როგორც არის თქვილი, რომელიც უკვე გითხარით, რომ გამწევია ჩვენთან ფასწარმოების პროცესში, მაშინ ვფიქრობთ, რომ ისეთ დიდ კომპანიას, როგორც იფქლია, შეუძლია, რომ გაზის ტარიფის ეს ცვლილება ყოველ შემთხვევაში იმ ნიშნულამდე, რა ნიშნულზეც დღეს არის ცნობილი, არ ასახავს პურის საბოლოო ფასზე ბაზარზე. მმართველმა გუნდმა პაუზა აიღო. მამუკა ბახტაძის განცხადებით, გუნდი ყველა საპრეზიდენტო კანდიდატის წარდგენას ელოდება და ამის შემდეგ გადაწყვეტს, ვის დაუჭერს მხარს არჩევნებზე. ცნობისთვის, ცესკოში კანდიდატთა წარდგენის ვადა 8 სექტემბერს იწურება. რაც შეეხება ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის მხარდაჭერას, ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა აიღო პაუზა რამდენიმე კვირიანი, ჩვენ ვაკვირდებით მოვლენებს, ამავდროულად ვაკვირდებით იმასაც, თუ რომელი კანდიდატები დაარეგისტრირებენ მონაწილეობის სურვილს და ამის შემდეგ მივიღებთ გადაწყვეტილებას. ხედვის შეცვლაზე ვერ ვილაპარაკებთ შეჯერობით, იმიტომ რომ ხედვა ჯერ არ გავიცხადებია. რაც ვფიქრობთ, ეგ სხვა საქმეა. თვის ბოლომდე იქნება აპოზიცია გამოხატული, რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილის განცხადებებს, მისი ზოგიერთი განცხადება მისაკებია, ზოგიერთ განცხადებაზე შეიძლება ჩვენ განსხვავებული ხედვა გქონდეს, ეხლა ეს თვითონ განცხადების დონეზე ნამდვილად ვერ ჩავალ. პრემიერ-მინისტრი ახალ გუბერნატორებს 20 აგვისტოს დაასახელებს. 5-ის 26 ივლისს გათავისუფლდა. თანამდებობები დატოვეს შიდა ქართლის, მცხეთა-მთიანეთის, სამეგრელოს ზემო სვანეთის, ქვემო ქართლის და სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორებმა. თანამდებობებს კი ინარჩუნებენ კახეთის, რაჭა-ლეჩხუმ ქვემო სვანეთის და გურიის გუბერნატორები. იმერეთს მარტიდან არხავს საერთოდ გუბერნატორი, რადგან გივი ჭიჭინაძემ გუბერნატორობას ვანისა და ხონის მაჟორიტარობა არჩია. ორშაბათს იქნება წარდგენილი ახალი გუბერნატორები. მთავარი პრიორიტეტი იყო მათი გამოცდილება, რეგიონს რამდენად კარგად იცნობენ და რამდენად შეუძლიათ რომ ახვდნენ იმ ტემპს, რომელიც დღეს აქვს საქართველოს მთავრობას რეფორმების გატარებაში და მოსახლეობასთან განსაკუთრებით ახლოს ყოფნაში, იმიტომ რომ სწორედ გუბერნატორები უნდა იყვნენ ის რგოლი, რომლებიც ერთის მხრივ ამყარებენ კონტაქტს მოსახლეობასა და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის, თვითმმართველობასა და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის. რუსეთში წასვლის მსურველთა დიდი ნაწილი დილიდან ბესიკის 4 ნომერშია შეკრებილი. მათ იმედი აქვთ, რომ ახალ სავიზო ცენტრში დოკუმენტს ზედმეტი ბიუროკრატიის გარეშე მიიღებენ. მოქმედი პრაქტიკის მიხედვით ვიზის მსურველებს შუამავლებთან უწევთ ურთიერთობა. შუამავლებთან კი ვიზის ურიგო დაღება დაახლოებით $400 ღირს. ბესიკის 4-ში კი რუსეთის სავიზო ცენტრის ხელმძღვანელობა შუამავლებზე ინფორმაციას არ ფლობს. თუმცა წლების განმავლობაში რომ პრობლემები დაგროვდა, ამას არ უარყოფენ.
გაუსაძლისი იყო, ვერ შევედი. მთელი 3 დღე დავდიოდი და ვერ შევედი მან. მთელი ღამე რიგში ვიდექი და დილით მომცეს. საშინელი მდგომარეობა იყო, ვერ გავიგეთ, არც თავი გვესმოდა, არც ბოლო ჩაწერილი ვიყავით 16 იუნის და გაუგებრობაში მოვხვდით, იმიტომ რომ რიგები იყო ხელოვნურად შექმნილი, გაყავდათ ადამიანები და იყო გასაუბრებები, რაღაც მოდიოდნენ, შედიოდნენ ისეთნაირად, რომ აქ ძალიან კარგად ცივილურად მოვედი დღეს, ორშაბათს მოვალ, გავარკვევ ყველაფერს. ისეთი რიგებია, ვიზის მიღება შეუძლებელია. მქონდა შემთხვევა, რა თქმა უნდა, რომ შემომთავაზეს არა 200-ად, უფრო მეტად. რამდენი? 350-ად. არა მაქვს იმის საშუალება, რომ გადავიხადოს 300 და თუნდაც $200 სამთვიანი ვიზაში. რას გვეტყვით ქრთამზე? მოქალაქეები ამბობენ, რომ ყოფილა შემთხვევა, როცა 200, 300 ან $500 გადახდის შემდეგ ხალხი 48 საათში იღებდა რუსეთის ვიზას, მაშინ როცა ზოგიერთებს ამისთვის 2 თვე ლოდინი სჭირდებოდათ. რა შეგიძლიათ გითხრათ ამის შესახებ? სამწუხაროდ ასეთი ინფორმაცია პრესიდან მეც გავიგე. ადგილების უკმარისობის გამო გამოჩნდნენ ეგრეთ წოდებული საქმოსნები, რომელსაც რუსეთის ინტერესთა სექციასთან კავშირიც კი არ ჰქონდათ. სამწუხაროდ კონკრეტულ საკითხზე პასუხს ვერ ვაგებ, რადგანაც მე კერძო კომპანიის წარმომადგენელი ვარ. ჩვენი ამოცანაა გავამარტივოთ რუსეთის ვიზების მიღების პროცესი, რომ ის გახდეს უფრო სწრაფი და კომფორტული. აღარ იყოს რიგები და ხალხს საათობით ლოდინი არ მოუხდეს, რომ მათ დარეგისტრირება ინტერნეტით სახლიდან შეძლონ. საქართველოს მთავრობაში მიიჩნევენ, რომ თბილისში რუსეთის სავიზო ცენტრის გახსნა ტექნიკური საკითხია და დიპლომატიურ ურთიერთობებთან კავშირი არ აქვს. საგარეო საქმეთა მინისტრის დავით ზალკალიანის განცხადებით, შვეიცარიის საელჩოში მდებარე რუსეთის ფედერაციის ინტერესთა სექციაში სავიზო პროცედურებთან დაკავშირებით გარკვეული პრობლემები არსებობდა. ეს უნდა იყოს იმ საკანონმდებლო ჩარჩოს ფარგლებში, რომელიც დღეს არის საქართველოში. და ეს ასეც გახლავთ, მე დარწმუნებული ვარ დეტალურ კომენტარს ბატონი დავითის გააკეთებს ამ საკითხზე, რა თქმა უნდა, თუ ეს დამატებით კომფორტ შეუქმნის ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენ ამას ყოველთ მივესალმებით. ინტერესების სექციამაც მიიღო გადაწყვეტილება, რომ გაეხსნა სავიზო მომსახურების ცენტრი, ეს არის მიღებული პრაქტიკა იმისთვის, რომ ეს პროცედურები იყოს მოწესრიგებული. ეს არის ტექნიკური საკითხი, ამას არანაირი კავშირი და ბმა არ აქვს დიპლომატიური ურთიერთობების არქონასთან. მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა, რომ იქ ადგილი ჰქონდა არამარძომიერ კანონსაწინააღმდეგო ქმედებებს, შინაგან საქმეთა სამინისტრომ მიიღო შესაბამისი ზომები და მე ვფიქრობ, რომ მათი მხრიდან უკვე დაიწყო ამ ზომების გატარება. სოციალურ ქსელში საქართველოს თავისუფალი სტილით მოჭიდავეთა ნაკრების წევრთა ფოტო გავრცელდა. გენო პედრიაშვილს, სურაბ იაკობაშვილს და ნაკრების მთავარ მწვრთნელს გიორგი იანტბელიძეს რუსეთის დროშის ფერებში გადაწყვეტილი მაისურები აცვიათ. მაისურებზე ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პარლამენტის წევრის ზამბოლატ თადეევის გამოსახულებაა. ზამბოლატი რუსეთის მოჭიდავეთა ნაკრების მთავარი მწვრთნელია. ფოტო რამდენიმე თვის წინ დაღესტანში ევროპის ჩემპიონატზეა გადაღებული. ჭიდაობის ფედერაციაში აცხადებენ, რომ ამ ამბავს კავშირი არ აქვს პოლიტიკასთან და ეს უბრალოდ მეგობრული ჟესტი იყო. გუშინვე გავრცელდა მსოფლიო ჩემპიონის გენო პეტრიაშვილის განმარტებაც. მოჭიდავის განცხადებით, მსგავსი მაისურების სუვენირის სახით ყველა ჩემპიონატზეა და ეს მხოლოდ მეგობრული ჟესტია. ვირაც ჩაიწვეს, ეს არავის საქმე არ არის. არავის არ ვიკითხებით, არც ისინი გვეკითხებიან, ჩვენ მაისურებს შევიცოთ, ისინი რაც ჩაიწვებენ. ისე რომ ჩვენი ბიჭების მაისურებით საცვიათ ბევრს. ჩვენ მეგობარს დაუდეკით გვერდში, ჩავიცვით მისი მაისური. ისე რომ ვიღაცა ხედავს რუსულ დროშას, ვიღაცა ხედავს მეგობარს. ზუსტად გენო პეტრიაშვილი იყო, ვლადიმერ ხინჩიგაშვილი იყო, გიორგი იანტბელიძე იყო, ვლადიმერ გიგეშიძე იყო და კიდე ბევრი იყო, ვინც სწავლობდა, გარბოდა, დღე და ღამეს ასწორებდა, შეკრებიდან ჩამოვიდნენ, რომ ეს ჩვენი გმირი გადმოესვენებინათ. ზუსტად ეს ადამიანი დაგვეხმარა ჩვენი გმირის გადმოსვენებაში, ეს არავინ არ იცის. ეს არის მეგობრული ჟესტი, რომელიც დავაფიქსეთ ჩვენი ოსი მეგობრის მიმართ, რომელიც ყველანაირად ცდილობს ჩვენ გვერდში დგომას. დიდი ხანია მაკაც ავიცოთ ამდენიმე წელია, მაგრამ თავისი სიყვარულით, თავისი ადამიანობით ცდილობს, რომ ჩვენ და ქართველები რო ვართ ძმები, აი ეს დაგვანახოთ, შეინოვდით, მოვიდნენ ეს ორი ვინც არიან ფოტოზე. ჩვენ ფიქრებში ვარ და მოდი ერთი სიმბოლური ფოტო გადავიღოთ და მოგვცეს მაიკები. აბა არის კაი მაიკას რო გაშლი მას ნამდვილად არ ემჩნევა, ორი რუსეთის დროშა. ეხლა შევიდა როცა ფოტოს ხედავ, კი იქ ჩანს ეხლა ზოლები და ეგეთი რო რუსეთის დროშა, მაგრამ იქ მომენტში როცა აიღებ, იქ პირველ რიგში ჩანს სურათი. და უბრალოდ სურათს მივაქციეთ ყურადღება და დროშისთვის მივაქცია ყურადღება. დამიჯერეთ, მაგას არავინ არ გააკეთებდა.
ვალსარტანი დადასტურებულად უსაფრთხო და ძალიან ეფექტიანია მაღალი არტერიული წნევის სამკურნალოდ, ამბობს ჯანდაცვის მინისტრი. დავით სერგენკოს განცხადებით, მოქალაქეებმა, რომლებიც ვალსარტანის შემცველ მედიკამენტებს იღებენ, მკურნალობა არ უნდა შეწყვიტონ. თუმცა აუცილებლად უნდა ნახონ სია კონკრეტულად რომელი კომპანიის წარმოებულ რომელ მედიკამენტებს ეხება აკრძალვა. საჭიროების შემთხვევაში კი მედიკამენტი ექიმის კონსულტაციით უნდა შეიცვალოს. სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტომ ერთ-ერთი ჩინური კომპანიის მიერ წარმოებული ვალსარტანის შემცველი 42 დასახელების წნევის დამწევი მედიკამენტის გაყიდვა უკვე აკრძალა. ნივთიერება ვალსარტანი უსაფრთხო და ეფექტური არის. კითხვები გაჩნდა კონკრეტული კომპანიის მიერ წარმოებულ ვალსარტანის შემცველ მედიკამენტებზე. კითხვას გაჩენა არ ნიშნავს, რომ ეს კიბოს აჩენს, რადგან ჩატარებული კვლევა გითხარით. 7 წლის განმავლობაში უნდა სვამონ ორმაგი დოზა, რომ 5000-დან 1 ადამიანს დაემართოს ონკოლოგია ამ მიზეზით, ხას უსვამ ამ მიზეზით. და ვინც ღებულობს ვალსარტანის შემცველ მედიკამენტს, არავითარ შემთხვევაში მკურნალობა არ შეწყვიტოს, უბრალოდ ნახოს ეს სია, რომელიც გამოქვეყნებული არის რამოდენიმე დასახელების და შეცვალოს. სადაც დაფიქსირდა, რომ წამლის ფორმის მწარმოებლებს აქტიური სუბსტანციის მომწოდებლად ყავდათ ის ჩინური კომპანია, ეს ფარმაცევტული პროდუქტები იქნა განხილული და მათი რეგისტრაცია შეჩერდა. თუ ამ ცვლილებას განახორციელებენ ისინი კანონმდებლობით დადგენილი წესით, მაშინ ეს 42 პროდუქტიდან, რომლებიც დღეს ბაზარზე უშვები უფლების დაშვების არ მქონია დროებით, გადმოვა აქტიურ, ანუ მოქმედ წამლებში. თუ შეიცვლება მომწოდებელი და დაგვისაბუთებს, რომ მისგან ნაწარმი პროდუქტი არის ხარისხიანი. ზუზუ ბეჟაშვილი დოლიძის 16 ნომერში იპოვეს გარდაცვლილი. მეზობელმა ლიფტი გამოიძახა და სწორედ იქ ნახა გარდაცვლილი მსახიობი. ბეჟაშვილი დოლიძეზე არ ცხოვრობდა. ჯერჯერობით უცნობია ვისთან იმყოფებოდა. ცხედარს ძალადობის კვალი არ აღენიშნება. გამოძიება თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით დაიწყო. რამდენიმე ადგილობრივი პოლიციამ უკვე გამოკითხა. მიზეზი რა არის? რატომ დაგაყვეთ? არ ვიცი, გავიგებ. გამოკითხა თქვენ ხარ? არა, გამოკითხაზე არ მიგებ. რასთან დაკავშირებით არაფერი არ კონკრეტულად? თქვენ ხო თქვით არაფერი დაგინახოთ და არაფერი იცით? აი, რაცაც გითხარით, აი ეს არის, სხვა არაფერი, არ ვიცი. და მაინც ხარ? ხოვეს ეხლა და უარი როგორ უწევთ ხარ? გარდაცვლილი იყო, ვერაფერი ვერ ვქენი. აქ ცხოვრობდა ის? არა. ხო არის? ვისთან იყო მოსული, ხო? არ ვიცი, ჩვენთან არ ვიცი. რამე ძალადობის კვალი თუ ეთქობოდა? გვამიაო. მე მეგონა ჩვენი მეზობელი იყო, არა, მეზობელი არ არის, ვიღაცის გვამიაო. არაფერი სხვა არ. სხვა დროს მინახავთ ეს ბიჭი? არა, არ მინახავ. ხომ ერით ვისთან იყო სტუმრები? არა, ვერ გეტყვით, არა. თვითონ აქ მაცხოვრებელი არ არის, ხო? არა, არა. მე ვიცნობდი, მაგრამ აქ მე არ მინახია. მე რა ჩამოვედი ეზოში, სასწრაფო იყო და იყო ის რა ქვია. ანუ პოლიციელი შედიოდა იმ სადარბაზოში რა. всё. აქ არ ცხოვრობდა თვითონ? არ მინახია, ხოთაშო, რა გამიგვირდა რომ. მე ვიცოდი რომ იქით ცხოვრობდა რუსთაველის კინოში. სამართალდამცველებმა ახალშობილის გაყიდვის ბრალდებით დედაშვილი დააკავეს. ოფიციალური ცნობით 29 წლის ქალი მშობიარობის შემდეგ ბავშვის გაყიდვას აპირებდა. ის დედასთან ერთად ეძებდა ჩვილის შეძენის მსურველებს და თანხასთან დაკავშირებით მოლაპარაკებებს პირადად მართავდა. ბრალდებულებმა ახალშობილი სამშობიაროდან გამოწერის დღესვე 1000 ლარად გაყიდეს. ორივე მათგანი თანხის გადაცემის დროს დააკავეს. დანაშაული 14-დან 17 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. თბილისის საკრებულოს ხდომის დაწყებამდე კომისიებში მერიის ურბანული განვითარების საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელის კანდიდატურაზე მსჯელობენ. ალექსანდრე ტოგონიძე ეს კანდიდატი. ოპოზიციამ მისი წინააღმდეგია, მათ ტოგონიძის კვალიფიკაცია არ მოსწონთ. იმასაც ამბობენ, რომ ის ბიძინა ივანიშვილის კადრია. პასუხათმო მართველ გუნდსა და მერიაში ტოგონიძის დამსახურებებსა და კარგ მენეჯერულ თვისებებზე საუბრობენ. იმის ნაცვლად, რომ თბილისის მერიას და ქართულ ოცნებას წარმოედგინა ურბანისტი, კვალიფიციური, პროფესიონალი ადამიანი, მან წარმოადგინა ბიძინა ივანიშვილის კომპანიებში მომუშავე ბიზნესმენი ადამიანი, რომელიც რა თქმა უნდა ამ სფეროს არ იცნობს შესაბამისად. ეს ნიშნავს ერთადერთ რამეს, რომ თბილისში ეს ურბანული ქაოსი გაგრძელდება. როცა კანდიდატურა შეირჩევა მხოლოდ იმის მიხედვით, რომ ქართულში აქვს ნამუშევარი და ბიძინა ივანიშვილის ფირმებში იყო გაყიდვების მენეჯერი ან რაღაც ლოჯისტიკის მენეჯერი, ეს არასერიოზული
სერიოზული მიდგომაა და უჩვენებს ერთ რამეს, რომ არაცოდნა გამოცდილება შესაბამისი განათლება კრიტერიუმი, არამედ ერთგულება ქართულს და ბიზნეს ივანიშვილის მიმართ. ადამიანები, რომლებიც ბატონ ალექსანდრე ტოგუნიძეზე რაღაც მიკერძოებულად საუბრობენ თავისი გადმოსახედიდან, ისე როგორ თვითონ იფიქრებდნენ, ისე როგორ თვითონ დანიშნავდნენ კადრებს და ამ ადამიანებს ვფიქრობ, რომ ნამდვილად არ აინტერესებთ ის, რომ სათავეში მნიშვნელოვან მიმართულებას ჩაუდგეს კარგი მენეჯერი. მისი გამოცდილება კერძო სექტორში მოღვაწეობის, მუნიციპალიტეტში მოღვაწეობის იძლევა იმის საფუძველს, რომ ვიფიქროთ, რომ ის კარგად გაართმევს მასზე დაკისრებულ მოვალეობას თავს. გამოცდილების კუთხით, როგორც თვითონ მერიის სხვადასხვა სამსახურებში მუშაობდა და ზუსტად შეხება მქონდა ურბანულ საკითხებთან და ბოლო ნაწილი იყო ტრანსპორტის ზემოქმედების შეფასების კუთხით კვლევები, რომელიც პირდაპირ გათვალისწინებულია ქალაქ გეგმარებით ნაწილში. არის ზუსტად ის სინთეზი, რაც ოპტიმალურად შემოფასებინებს სიტუაციას და იმ გზებს თუ რა არის გამოსასწორებელი. თბილისი რუსთავის დამაკავშირებელი ავტობანის მიმდებარედ ავარიულ კორპუსებში მცხოვრები ოჯახები ხელისუფლებისგან დახმარებას მოითხოვენ. ადგილობრივთა ცნობით, მათ საცხოვრებლებს ექსპლუატაციისვა და გასული აქვს და ავტობანის მშენებლობა ჩამონგრევის საფრთხეს აორმაგებს. მათ არასახლების გამაგრება, არამედ ალტერნატიული შენობა სურთ. გაურკვეველ სიტუაციაში არის ყველა. ბინა რო გაყიდონ უკვე ისეთი სიტუაცია რომ ვეღარ გაყიდიან ბინას ნორმალურ ფაში. დარჩნენ და რა უნდა გააკეთონ ეს არ ვიცით. და ამიტომ ჩვენ ყველანი აბსოლუტურად 100%-ია ჩემი კორპუსიდან და ყველასგან მისული განცხადებით რომ ვითხოვთ გასახლებას ან მოგცენ შესაბამისი ფართი ან მოგცენ თანხა რომ ჩვენ თვითონ შევიძინოთ ბინები. თუ არ დააკმაყოფილებენ ჩვენ მოთხოვნებს, იძულებულები ვხდებით აქციები მოვაწყოთ. ჩვენ არ ვეწინააღმდეგებით პროექტს, ჩვენ უბრალოდ ვითხოვთ გასახლებას უსაფრთხო ადგილას, რადგან აქ პრინციპში სახიფათოა უკვე ცხოვრება. მაგრამ მუნიციპალური განვითარების ფონდის მხრიდან დაჟინებით ცდილობენ შენობების გამაგრებას. ყველა შენობას აქვს ექსპლუატაციისვა და გასული და ყველა შენობა არის ავარიულ მდგომარეობაში. 2018 წლის იანვრიდან დღემდე ნაძალადევის რაიონში 14 სპორტული მოედნის მოწყობა, რემონტი განხორციელდა. აქედან 7 მინი სტადიონზე მთლიანად შეიცვალა ინფრასტრუქტურა. ერთ-ერთი განახლებული მოედანი, რომელიც ზღვის უბნის მე-11 მიკრორაიონის პირველ კვარტალში მდებარეობს, ნაძალადევის რაიონის გამგებელმა ირაკლი ხელაძემ დაათვალიერა. მოედანზე იყო ასფალტის საფარი, რაც დისკომფორტს უქმნიდა ახალგაზრდებს. სამუშაოების დასრულების შემდეგ სრულიად მოწესრიგებულია მოედნის ინფრასტრუქტურა. უახლოეს მომავალში ზღვის უბანში კიდევ ერთი სტადიონის რეაბილიტაცია იგეგმება. ადრე იყო ეს ყველაფერი ასფალტის, არავინ არ თამაშობდა მაშინ და როცა ეს სტადიონი გაკეთდა, უკვე ყველა აქ მოდის სათამაშოდ და მთელი დღის განმავლობაში ამ სტადიონს ვიყენებთ, რომ ვითამაშოთ, ვივაჯიშოთ და გავერთოთ. ინფრასტრუქტურის სამინისტრო ოზურგეთში ფოლკლორის სახლის რეაბილიტაციას ახორციელებს. პროექტი საქართველოს მთავრობის დაფინანსებით ხორციელდება და ღირებულება 1.600.000 ლარია. შენობა ავარიული იყო, პროექტის ფარგლებში სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა შიდა ინტერიერს და ამ ეტაპზე მიმდინარეობს ფასადის მოპირკეთება. სამუშაოს დასრულების შემდეგ ოზურგეთის ფოლკლორის სახლში განთავსდება არქივი და ხმის ჩამწერი სტუდია. აქ თავს მოიყრის ანზორ ერქომაიშვილის მიერ შეგროვებული უნიკალური მასალა. სამშენებლო სამუშაო სექტემბერში დასრულდება. ეს ცენტრი გაფილია არა მარტო ადგილობრივ შემსრულებლებზე, ჩვენ აქტიურად მუშაობთ უცხოელ შემსრულებლებზე, რადგან გვაქვს არაჩვეულებრივი ხის ჩამწერი სტუდია და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ცენტრის დასრულების შემდეგ ძალიან მნიშვნელოვნად განვითარდება ფოლკლორი ჩვენს მხარეში. ეს მდგომარეობით უკვე შემაჯამებულ ფაზაშია და დარწმუნებული ვართ, რომ სექტემბრის დასაწყისში უკვე ჩვენ შევძლებთ ოზურგეთის მოსახლეობას, ბავშვებს, რომლებიც სწავლობენ და ეს სკოლა, ფოლკლორის სკოლა აქ არსებულია და დაახლოებით 100 ბავშვი სწავლობს. კიდევ უფრო მეტად ატრაქტიული გახდება. რა ზიანი მიაყენა გარემოს აგვისტოს ომმა. გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრში გაიმართა დისკუსია თემაზე. 10 წელი აგვისტოს ომიდან ოკუპირებული ბიომრავალფეროვნება. დარგის სპეციალისტებმა და ექსპერტებმა მიწვეულ სტუმრებთან ერთად იმსჯელეს 2008 წლის აგვისტოს ომის დროს გარემოსთვის მიყენებულ ზიანსა და ტრაგედიიდან დღემდე განვითარებულ მოვლენებზე.
მოეწყო ზიანი სამსახველი ფოტოების გამოფენაც. ფოტოები ბორჯომისა და ატენის ხეობაში, სოფელ სკრასა და ფოთის სპორტში 2008 წლის აგვისტოშია გადაღებული. ფოტოჟურნალის თემო სუხიტაშვილის ექსკლუზიური ნამუშევრები ოკუპაციის მუზეუმში მომდევნო კვირის განმავლობაში გამოიფინება. დაახლოებით 1000 ჰექტარზე მეტი ტყე გადაიწვა ამ ომის პერიოდში, ასევე გაანადგურა ფოთის ინფრასტრუქტურა, სადაც ჩაიყვარა დიდი ოდენობით ნავთობი და ფაქტობრივად ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე აღმოჩნდა ქვეყანა, ასევე დაბომბა ატენის ხეობა და უამრავი სხვა რამ. ეს იყო საკმაოდ დიდი ოდენობით ბიომრავალფეროვნების დანაკარგი, რომელსაც წლები დაჭირდება, რომ ქვეყანა მაგადგინოს, ამიტომ დღეს სამინისტრო ყველაფერს აკეთებს, რომ თანმიმდევრულად განახორციელოს ეს პროცესები, რასაც ბიომრავალფეროვნების აღდგენა გვქონდა. აუცილებელია დაკარგულ ტერიტორიებთან ერთად, პოლიტიკურ შედეგებთან ერთად, დაუპოვ ადამიანებთან ერთად გავიხსენოთ ის ზიანი, რომელიც მიადგა გარემოს ბიომრავალფეროვნებას, სწორად შევაფასოთ ის ნაბიჯები, რომელიც გადაიდგა სახელმწიფოს მხრიდან ამ ზიანის დასაწყებლად და ასანაზღაურებლად და ეს შეფასებები გამოვიყენოთ შემდგომ ჩვენს მუშაობაშიც. რეკლამა. რამდენიმე წუთში ვართ პირდაპირ ეთერში, დაგველოდეთ. უცხოეთის ახალი ამბებით დავუბრუნდით პირდაპირ ეთერს. შეერთებულ შტატებში დაგეგმილი სამხედრო აღლუმის ჩატარება 2019 წლამდე გადაიდო. ამის შესახებ პენტაგონში განაცხადეს. თებერვალში აღლუმის გამართვის თხოვნით თავდაცვის სამინისტროს დონალდ ტრამპმა მიმართა. აღლუმი შეერთებულ შტატებს 90 მილიონი დოლარი დაუჯდება. ვაშინგტონში სამხედრო აღლუმები ძალიან იშვიათად იმართება. 1991 წელს ვაშინგტონის ქუჩებში ტანკები და ათასობით ჯარისკაცი გამოვიდა. შეერთებულმა შტატებმა სპარსეთის ყურეში ომის დამთავრება იზეიმა. ამერიკის ხაზინის დეპარტამენტის ხელმძღვანელის სტივენ მნუჩინის განცხადებით, თუ თურქეთის ხელისუფლება ამერიკელ პასტორს ენდრიუ ბრანსონს არ გაათავისუფლებს, ვაშინგტონი ანკარას დამატებით სანქციებს დაუწესებს. ამერიკელი პასტორი თურქეთში სამხედრო გადატრიალების მცდელობასთან კავშირის ბრალდებით დააკავეს. ის ამ დრომდე შინაპატიმრობაში რჩება. ვაშინგტონმა თურქეთის შინაგან საქმეთა და იუსტიციის მინისტრებს სანქციები უკვე დაუწესა. ერთი კვირის წინ კი თურქეთიდან იმპორტირებულ ალუმინსა და ფოლადზე ტარიფები გაზარდა. შემოდგომაზე ნორვეგიაში ნატოს მასშტაბური წვრთნა გაიმართება, რომელშიც ალიანსის წევრი და პარტნიორი ქვეყნების 40,000-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე მიიღებს მონაწილეობას. სწავლება 25 ოქტომბერს დაიწყება და 7 ნოემბრამდე გასტანს. ბოლო წლების განმავლობაში ეს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ყველაზე მასშტაბური წვრთნა იქნება. ინდოეთში სტიქიას ებრძვიან. ბოლო მონაცემებით კერალის შტატში წყალდიდობამ 167 ადამიანი იმსხვერპლა. შტატში განგაშის უმაღლესი წითელი დონია გამოცხადებული. სტიქიური უბედურების ზონიდან მოსახლეობის ევაკუაცია ახლაც გრძელდება. ინდოეთის მეტეოროლოგიურ სამსახურს თუ დაუჯერებთ, კერალის შტატში კიდევ 4 დღეს იწვიმებს. კიმ ჩენ ინი აცხადებს, რომ ფხენიანისთვის დაწესებული საერთაშორისო სანქციები ყაჩაღურია. ჩრდილოეთ კორეის ლიდერმა მოსახლეობას მოუწოდა მტრულად განწყობილი ძალების წინააღმდეგ ბრძოლისთვის მოემზადონ. თავიანთი ყაჩაღური სანქციებით და ბლოკადით ისინი ჩვენი ხალხის დახრჩობას ცდილობენ. ეს სასიკვდილო ბრძოლა პარტიის ავტორიტეტის დასაცავად, აღნიშნა კიმ ჩენ ინმა. ბრაზილიის ყოფილი პრეზიდენტი ლუის ანასიუ ლულა და სილვა, რომელიც პატიმრობაში იმყოფება, საპრეზიდენტო არჩევნებზე კანდიდატად ოფიციალურად დარეგისტრირდა. ის შრომელთა პარტიის კანდიდატი იქნება. ექს-პრეზიდენტის გადაწყვეტილება რომ არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, მისმა მომხრეებმა საზეიმო მსვლელობით აღნიშნეს. 2018 წლის აპრილში სასამართლომ 72 წლის ლულა და სილვა კორუფციაში დაადანაშაულა და 12 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. ის ყველა სიახლეს ამოიკითხავთ იმედი ნიუზ-ჯიზე. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ზუსტად 5 საათზე. დროებით.